მამაჩემთან ურთიერთობა ყოველთვის მქონდა ძალიან მეგობრული. რასაც ხია მეგობრად, ეხაც ეგრე მაქვს, ეგეთი ურთიერთობა მაქვს. არასდროს რიდი მქონდა რა მხრივ, იცით რომ შიში არ მქონია, არასდროს არ შემშინებია. ამიტომ კაცად არ მექცეოდა დიდად. და მე მგონი მაგან უფრო იმუშავა რა. ვიდრე ის რომ შიში მქონოდა და მამაჩემი კაცრი ყოფილიყო ჩემს მიმართ. შეიძლება უფრო მეტი რაღაც დამეშავებინა. ვიდრე ამ სიტუაციაში, როდესაც მერიდებოდა რომ არ გამეკეთებინა რამე ისეთი რაც ამას ეწყინებოდა. ერთადერთი რაც ალბათ მახსოვს რომ ბავშვობაში კარგად ვსწავლობდი სკოლაში და პირველი ორიანი რომ მივიღე ისე განვიცადე და ისე ვინერვიული. არა იმიტომ რომ მე მივიღე ორიანი. მე-4 კლასში მივიღე პირველი ორიანი. და მახსოვს როგორ დღემდე მახსოვს. ძალიან ხმაურობდით კლასში. ახალი მასწავლებელი ყავდა მათემატიკის ახალგაზრდა ბიჭი და ახალი იყო ცოტა თამაში ახალგაზრდა ბიჭი სკოლაში. ხო და კლასელებმა ცოტა გაუბერეთ და ძალიან ხმაურობდით და ამასობაში შემოვიდა ცოტა უფრო გამოცდილი მასწავლებელი და ეგრევე ერთი რო თქვა ცოტა მამა დაგვაჯინე ყველა გავისუსეთ და უცებ ადგა და თან მამაჩემის მეგობრის შვილი იყო ამავე დროს ჩვენი მასწავლებელი ეს გამოცდილი და უცებ დაიწყო პირველი მოსწავლეზე რომ აბა აი სტაჟს დამოვიწყდა სახელები როგორ არის საკლები მაკლები და სხვაობა და ანუ ორს ეუბნებოდა ხვალ კიდენ გამრავლებაზეც არის იგივე მიმატებაზეც არის ხო სახელები რაღაც მახსოვს ორს ეუბნებოდა მესამე უნდა გეთქვა და ეს მოყვებოდა და ვინც როგორ ყავდა ორიანი ეს დაგვსაჯარა და მე ხა როგორ წყნარადუსი ვარ იცი რომ სკოლა კლასში ვარ საუკეთესო ერთ-ერთი მოსწავლე და მათემატიკაში ბუდღვნი საერთოდ ყველაფერს რა ანუ არ არსებობს რომ ამას როგორ უნდა უპასუხო და ჩემ ჯერ რომ მოვიდა რომ მითხრა არასწორად უპასუხო და ორიანიო და გავშრი იმიტომ პირველი ორიანი მივიღა ცხოვრებაში 4 კლასი გავქაჩერო ორიანს არ ვიღებდი და აი ძალიან დავიგრუზე და მე მამაჩემს უთხარი ხა იმას კი უცხუბია მით უმეტეს სიტუაციიდან გამომდინარე როგორც მივიღე მაგრამ აი იმის შეგრძნება მქონდა რომ რამე არ გავაკეთო რაც ამას ეწყინება იმ ხრივ რომ აი შვილმა რაღაცა ცუდი გააკეთა